ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის ინიციატივით და ხელშეწყობით ტყის კვირეული იმართება, რომლის მიზანს ტყის დაცვა, გაფრთხილება და მოვლა წარმოადგენს. კვირეულის ფარგლებში დაფუძნდა გარემოს დამცველ ჟურნალისტთა ასოციაცია, რომლის მთავარი მიზანიც საზოგადოების ინფორმირების გზით გარემოს დაცვითი პოლიტიკისა და პრაქტიკის გაუმჯობესების ხელშეწყობაა. გუშინ მეცი ამონობით შეუერთდი ამ ინიციატივას და გამგეობის წევრიც გავხდი. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს ანა ცინცაძე, ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის პიარ მენეჯერი და კახა მაღრაძე, პიარისა და მარკეტინგული კომუნიკაციების კომპანია ჯეპრას უფროსი კონსულტანტი. Каха დავიწყოთ თქვენგან. Майц რატომ ფიქრობთ, რომ ჟურნალისტების მონაწილეობა ამ ტიპის ინიციატივაში არის, თქვათ, ინიციატივებში არის უფრო, თქვათ, სასარგებლო, თქვათ, ესე? Ара, მათი მონაწილეობა სასარგებლოა და მნიშვნელოვანია. Убралот ჟურნალისტების და მედიის ჩართულობა გარემოსდაცვითი საკითხების აქტუალიზაციისა და ამ კუთხით სწორი კომუნიკაციის წარმოების თვალსაზრისით უკვე ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს ჩვენი აზრით და ჩვენი დაკვირვებით. სწორედ ეს იყო ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდთან ერთად ამ ასოციაციის შექმნის ძირითადი დატვირთვა. ანუ ჩვენ თანხმდებით ყველა იმაზე და დღესაც სამუშაო შეხვედრის დროს ეს ლაიტმოტივი გაზდევდა ძირითადად ჟურნალისტების, ასე ვთქვათ, კომუნიკაციასაც, რომ დღეს მაინც ზედაპირულ დონეზე ხდება გარემოსდაცვითი პრობლემების გაშუქება და რამდენჯერ ვიმეორებ უკვე ამას არ ვიცი, მაგრამ მხოლოდ ნაგვის და ცელოფნის პაკეტების შეგროვებით და ხის დარგვით შემოიფარგლება ეს საკითხი, რომელიც ძალიან მრავლისმომცველია და ბევრ კომპონენტს შეიცავს და აი ასეთ დონეზე არ უნდა იყოს დარჩენილი. ეგ ერთი პრობლემა და მეორე პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ზოგადად გარემოსდაცვა ვიწრო პროფილის სამოქალაქო სექტორის ორგანიზაციების და გარემოსდაცვის სამინისტროს პრეროგატივათა ამიჩნეული და ამ დროს ყველას ჩვენთვის აქტუალური საკითხია და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების შემადგენელი ნაწილია და ძალიან მნიშვნელოვნად უკავშირდება ეკონომიკურ, სოციალურ განვითარებას და სხვა საკითხებსაც. მაგრამ აი ესეთი კუთხით გარემოსდაცვა არ არის დანახული და ვფიქრობ, ასოციაცია ამ თვალსაზრისით უნდა იყოს აქტიური და თავისწულილ შეიტანს ნამდვილად სწორ კომუნიკაციას. და უფრო ორგანიზებული იქნება ალბათ და მეტად ექნება რაღაც, აი აბსოლუტურად ყველაფერი იქნება უფრო მეტად ორგანიზებული, ყველა სხვადასხვა მედიის საშუალებით. ასე ვარაუდობ ჩვენ და ასეთი შეთავაზება გვაქვს ჟურნალისტებისთვის და ეხლა უკვე თქვენს აქტიურობაზე იქნება ყველაფერი დამოკიდებული და იმაზე, თუ როგორ დაინახავთ ამ პრობლემას. რომ არ იყოს ეს ერთჯერადი სპონტანური აქციები და იყოს რაღაცა მიზანმიმართული დაგეგმილი კამპანია. კახა, უცებ უნდა კითხოთ, როგორ წარმოგიდგენიათ ჟურნალისტების აქტიურობა და ჩართულობა, თქვათ, სახელმწიფო პოლიტიკაზე შეიძლება რაიმე მოქმედების და გაძლიერების საშუალებაც იყოს ერთგვარი? აუცილებლად, აუცილებლად, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი აქტორი არის ჩართული. იქ კონცეფციაში ასეც არის დაფიქსირებული, რომ პირველ რიგში ჟურნალისტების აქტიურობამ და ინფორმირების და განათლების კუთხით წარმოებულმა კამპანიებმა უნდა იქონიონ პოლიტიკის ცვლილებაზე, პოლიტიკის გაჯანსაღებაზე გავლენა, შემდეგ აუცილებლად მომავალთაობის სწორ განათლებაზე და ამ კუთხითაც უნდა იაქტიურებს ასოციაცია და რაც საინტერესოა, ასევე ბიზნესის გააქტიურებაზე, სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით, გარემოსდაცვის თვალსაზრისით, რომ მეტი პროექტი განხორციელდეს, შიდა სტანდარტები უფრო მოაწესრიგოს ბიზნესმა და ასე შემდეგ. ანუ სამი ძირითადი მიმართულება ექნება გავლენის, ასე ვთქვათ, ვექტორი ასოციაციას და ყველა კუთხით უნდა იაქტიუროს ნამდვილად, იმიტომ რომ ასე მარტივად რომ მხოლოდ სახელმწიფომ შეცვალოს რაღაცა, იქ არ გაითვალისწინოს ეს საგანმანათლებლო სექტორმა, ბიზნესმა, დღეს პრობლემა ვერ მოგვარდება და ძალიან კომპლექსურია გარემოსდაცვითი პრობლემა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ანა, არის თუ არა რაიმე მსგავსი პრაქტიკა, ვთქვათ, საერთაშორისო გამოცდილება თუ არსებობს, სადაც აი ასე ჩართულები არიან ყველა პროფესიის ადამიანები ამ ტიპის პრობლემების მოგვარებაში, რასაც გარემოსდაცვითი პრობლემები ქვია? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, ხშირად სახუმარო თემაც კი არის ჩვენთვის, რამდენად მგზნობიარეები არიან, თქვათ, დასავლეთის ქვეყნის უბრალო მოქალაქეები, მიუხედავად თავისი პროფესიისა, გარემოსდაცვითი საკითხების მიმართ. თუმცა ყველამ ეს გზა განვლო და როცა წინა ეტაპზე არის სოციალური და ეკონომიკური პრობლემები, ცალკე აღებული გარემოსდაცვითი საკითხების სიმწვავის გაცნობიერება ძალიან რთულია. როგორც კი ჩვენი ცნობიერება მივა იმ დონეზე, რომ ჩვენ გარემოსდაცვით საკითხებს არ შევხედავთ როგორც ცალკე მდგომს, არამედ ვიტყვით, რომ ეს არის მდგრადი განვითარების ცენტრი, სადაც ასევე ერთიანდება სოციალური და ეკონომიკური საკითხები და ბუნებრივი რესურსების მდგრადად გამოყენება არის
ერთადერთი მექანიზმი იმის, რომ ყველამ თანასწორად თუნდაც დავძლიოთ სიღარიბე და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ეს ხდება ყველაზე მწვავე პრობლემა, რომელიც შეიძლება გვაწუხებდეს. ეს ეხება ჩვენს ჯანმრთელობას, ეს ეხება ჩვენს კეთილდღეობას, ჩვენი ცხოვრების ხარისხს ამ შემთხვევაში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, უშუალოდ ჟურნალისტიკის სფეროში, რა თქმა უნდა, არის დარგობრივი ჟურნალისტიკა, სადაც როგორც არიან ეკონომიკაზე მომუშავე ჟურნალისტები, ასევე არიან ჟურნალისტები, რომლებიც გარემოს დაცვით საკითხებს ძალიან სიღრმისეულად, ანალიტიკურად აშუქებენ. არის საგამოძიებო ჟურნალისტიკაც კი კონკრეტულად ამ მიმართულებით, იცავენ ყველა სტანდარტს, რაც ჟურნალისტ ზოგადად მოეთხოვება, და საკითხის სიღრმისეული ცოდნა აძლევთ მათ ამის საშუალებას. შეიძლება ჩვენი მედია სივრცე უფრო პატარა არის, უფრო ქვეყანაც ზოგადად, ხო? შეიძლება ამის ფუფუნება არ გქონდეს. თუმცა მისაწვდომადაც უფრო იოლია, იქიდან გამომდინარე, რომ პატარაა. ეს სამიზნე აუდიტორია, ჟურნალისტები, მედიის წარმომადგენლები, ზუსტად ავირჩიეთ ამის გამო, რომ პირველ რიგში მათი პროფესიული განვითარება ამ კუთხით და როგორც ისინი გააშუქებენ, შემდგომ საზოგადოების განწყობასაც ძალიან მნიშვნელოვნად ცვლის, ხომ? აზრის ფორმირებაში მედიის როლი უდიდესია და ეს როლი ჩვენ, რა თქმა უნდა, მხოლოდ სასიკეთოდ გვინდა გამოვიყენოთ. კიდე მაინტერესებს იცით რა, ხომ? განვითარებასა და სიღარიბეს შორის კავშირზე შეიძლება, კავშირი შეიძლება ძალიან ბევრი მაყურებლისთვის სრულად გაუგებარი იყოს, რა თქვა, რატო შეიძლება კავშირი იყოს ამ ორ ტერმინ შორის. თუმცა თუ აპირებთ და თუ გაქვთ დაგეგმილი, თქვა, განათლების სამინისტროსთან მეტად კოორდინაცია, რომ აი სასკოლო ასაკიდანვე იყოს გააქტიურებული აი ეს გარემოს დაცვითი პრობლემების განხილვა და უფრო აქტიურად იყვნენ პატარები ჩართულები გარემოს დაცვაში. ძალიან კარგი ნაბიჯები იდგმევა ამ კუთხით. შემუშავდა გარემოს დაცვის სამინისტროს და განათლების სამინისტროს ერთობლივი მუშაობით. ჩართული იყო სხვადასხვა დაინტერესებული მხარეები, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები, დონორი ორგანიზაციები. ამ სტრატეგიის შემუშავებაში მოწვეული იყო საერთაშორისო კონსულტანტი, ვინც უწევდა ამ პროცესს კოორდინაციას და ეს მდგრადი განვითარების საკითხები, როგორც გამჭოლი პრიორიტეტი ხდება მისი დანერგვა მთლიანად სასკოლო პროგრამაში, ეს როგორც ფორმალური განათლების ნაწილი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია არაფორმალური განათლება და თუ არ ვცდები, შარშან უკვე პირველად მოხდა, როდესაც ბაღების სასწავლო პროგრამაში მოხდა შეტანა გარემოს დაცვითი საკითხების. დღეს უკვე გვაქვს სტრატეგია, როგორ უნდა მოხდეს სკოლის დონეზე, საბაზისო განათლებაში გამჭოლი, ანუ ეს არ არის საკითხები, ანუ რაც გულისხმობს გამჭოლი პრიორიტეტი, ეს არ არის საკითხები, რომელიც მხოლოდ ერთმა საგანმა ან განყენებულმა, თქვათ, ეკოლოგიამ უნდა ასწავლოს. ეს არის თემა, რომელიც სხვადასხვა საგნებმა, თუნდაც იქნება ლიტერატურა, მათემატიკა, გეოგრაფია, საბუნებისმეტყველო საგნებმა უფრო მეტად, სხვა საგნებმა უფრო ნაკლებად, მაგრამ ყველა საგანმა შეიძლება მოიცვას სხვადასხვა კუთხით. შესაბამისად, მივიღოთ მოსწავლე, რომელსაც საკითხზე ექნება სხვადასხვა კუთხით წარმოდგენა. ამიტომ ამ საკითხზე ნამდვილად უნდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი ნაბიჯი იყო სტრატეგია, თუმცა ახლა სტრატეგიის უკვე უშუალოდ სამოქმედო გეგმა მუშავდება და შემდგომ, რაც თავარია, ამის დანერგვა, რესურსები, პედაგოგების მომზადება პირველ რიგში, ანუ გრძელვადიან პერსპექტივაზეა საუბარი და რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ხვალ სკოლაში, ვთქვათ, მასწავლებლები და წიგნები უკვე გაიზიარებს ამ ყველაფერს, მაგრამ სწორგზას ვადგავართ. თავარია, რომ დაიწყება. კახა, იმედია, გარკვეული ტრენინგები ჩაუტარდება ჟურნალისტებს და ვინ იქნებიან, ვინ არიან უკვე კლუბის წევრები, მე უკვე ვთქვი, რომ მე უკვე გავწევრიანდი, თუმცა მაინტერესებს კიდე ვინ იქნებიან და ვისა აქვს საშუალება, რომ გავწევრიანდეს კლუბში. შეიძლება ადამიანებს ჰქონდეთ, ვთქვათ, სურვილი, რომ იყვნენ კლუბის წევრები. პირველ ეტაპზე ჩვენ სპეციალურ კომუნიკე შევიმუშავეთ, სადაც ძირითადი განაცხადი ანუ კლუბის ფუნქციის და პრიორიტეტების შესახებ. კომუნიკაზე ხელი 40-ზე მეტმა ჟურნალისტმა, უფრო სწორედ მედიის წარმომადგენელმა მოაწერა, რადგან ჩვენ არ ვზღუდავთ, ესეთ შეთავაზება ჰქონდა მედიის წარმომადგენლებისთვის, რომ მხოლოდ ჟურნალისტებზე არ შეგვეზღუდა ეს ასოციაცია, სახელი კი ასეთი ჰქვია, მაგრამ მედიის სხვადასხვა წარმომადგენლები, მათ შორის რედაქტორები, პროდიუსერები, ვთქვათ, სხვადასხვა რუბრიკების წამყვანები, პიარის და მარკეტინგის მენეჯერებიც კი, რომლებიც სხვადასხვა მედია საშუალებას წარმოადგენენ, გაწევრიანდნენ კლუბში. ანუ ჩვენ გვინდა მედიის ძალისხმევის გაერთიანება იმისათვის, რომ სწორად
მიმდინარეობდეს კომუნიკაცია და რეალური გავლენა იქონიოს ამან პოლიტიკაზე და პრაქტიკაზე. Და ასე რომ ნებისმიერ წევრს შეუძლია აწი გაწევრიანება ასოციაციაში, უბრალოდ ეხ პირველი წევრები, ვინც კარტინის კომუნიკაზე ბოდიშ ხელმომწერები იყვნენ, ისინი არიან. ახლა წევრობის მსურველს ორი წევრის, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია სჭირდება უკვე. ოდნავ გართულ და, მაგრამ კარი ყველასთვის ღია და ამ ორი წევრის რეკომენდაციის მიღება რეალურად მსურველს, მე მგონი, არ უნდა გაუჭირდეს. დღეს გამართულ სამუშაო შეხვედრაზე, პირველი სამუშაო შეხვედრა იყო, სწორედ ეს საკითხი გამოიკვეთა, რომ იქ უმეტესი ჟურნალისტი, ვინც გაწევრიანდა და მედიის წარმომადგენელი, ამ საკითხებზე არ მუშაობს. ძალიან ცოტა ყავს ასეთი პროფილურად, რომ ვთქვათ, გარემოს დაცვით. ორი ჟურნალისტი არის სულ, მაგალითად, რომელიც ასოციაციაში ახლა, ვინც ამ საკითხებზე ღრმად მუშაობს. და დანარჩენს ყველას აქვს უბრალოდ სურვილი, აღიარებს და აცნობიერებს ამ საკითხის აქტუალურობას, მაგრამ პირველი რასაც ითხოვდნენ, იქნებ ტრენინგები ჩავატაროთ, იქნებ ჩვენ პირველ რიგში გავნათლდეთ, უფრო სიღრმისეულად სხვადასხვა მიმართულებით, ხო, რომ იქ ნარჩენების მართვაზე რა ხდება, ჰაერის და წყლის დაბინძურებაზე როგორია, ენერგეტიკას, ეკონომიკას, ეს ყველაფერი როგორია, ძალიან ბევრი ის არის. და ჩვენ სწორედ ეხლა უკვე მომავალ წლისთვის უნდა გავაკეთოთ ეს გეგმა ტრენინგების, სადაც ყველა ასოციაციის წევრი მიიღებს მონაწილეობას და აი ამ პირველადი რაღაც განათლების ეტაპის დასრულების შემდეგ უფრო ძლიერი იქნება ეს ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, და უფრო მეტ პროექტს და კამპანიას დაგეგმოს, მაგრამ პარალელურადაც ვიაქტიურებთ ამ კუთხით. აი ახლა ეს პირველი კამპანია რას გულისხმობს, რა აქტივობებს გულისხმობს? აი ტყის კვირეული, რომელიც უშუალოდ აი ახლა აი ამ კვირეულში, აი ამ კვირას ჩატარდება. ტყის კვირეულს წელს მე-13 აღნიშნავთ, წელს ესე იგი აქცენტი გავაკეთეთ მედიაზე, როგორც გითხარით, თუმცა გახსნა 3 დეკემბერს შაბათს გქონდა მზიურის პარკში, რომელიც იყო ღია ღონისძიება. აქ იყო უფრო ბავშვებზე, თუმცა დიდებმაც კარგი დრო ატარეთ და ვისიამოვნეთ. ბავშვებს უნებრივად დიდებიც მოყვები ახლა. ხა, რა თქმა უნდა, და დიდებმაც არ მოიწყინეს თამდობლები, რომ ვიყო და ასე ვიტყვით. შემდგომ კვირას ქონდა ასოციაციის დაფუძნება, დღეს პირველი სამუშაო შეხვედრა. ხვალ დილას გვაქვს თბილისის ეროვნულ პარკში პარტნიორი მედიის წარმომადგენლები დარგავენ ხეებს, ესეთი სიმბოლური აქცია იქნება. ტრიპექსთან ერთად ვაკეთებთ ამას, რაც გულისხმობთ, რომ ისინი მუდმივად აპლიკაციის საშუალებით გააკონტროლებენ თავიანთ დარგულ ხეს, რა შვება, როგორ არის, რამდენ ახშირო. ეს ძალიან ბევრი ხე აქვს დარგული, მაგრამ დღემდე არ ვიცი რა ბედი ეწიათ მათ. და ეცოდინებათ, ძალიან გამიხარდება თუ მეცოდინება, რომ ჩემი ხე იზრდება. დიახ, ხე ეცოდინებათ, ფიზიკური ლოკაცია შეიძლება მოინახულონ, მაგრამ მონახულობის გარეშე, თქვათ, რამდენი ნახშირო ჟანგი შთან დგა, ემისიებზე როგორი მოქმედა და ასე შემდეგ, რა ციკეთე მოუტანა დედამიწას, მუდმივად საქმის კურსში იქნებიან. ხვალ მივდივართ ბათუმში, სადაც ძალიან აქტიურად თანამშრომლობდა აჭარის ბუნებრივი რესურსების სამართლოსთან და სატყეო სააგენტოსთან. რამოდენიმე მიმდინარე პროექტი გვაქვს აჭარის მთავრობასთან ერთად, ძალიან დიდი მხარდაჭერა და მზაობა მათთან ამ საკითხებზე თანამშრომლობით. ვეხმარებით მათ ფინანსურ ტექნიკურად, რათა მოხდეს შესაძლებლობების გაძლიერება, როგორც კვალიფიკაციის ამაღლება, ასევე ტექნიკურად აღჭურვა. წარმოვადგენთ ანგარიშ უშუალოდ, რომელიც არის მწვანე ეკონომიკაში ესეთი TIB-ი არსებობს ინსტრუმენტი, რომელიც ახდენს უშუალოდ მოდელირებას სხვადასხვა სცენარების. ამ შემთხვევაში განხილული იყო 3 სცენარი საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში. აჭარის ტყეები არის ძალიან მნიშვნელოვანი სამერქნე რესურსი, მაგრამ ამასთანავე რელიეფიდან გამომდინარე კი, საწყობად აზრთა სხვადასხვაობა არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით. უნდა მოხდეს როგორც მერქნის რესურსის გამოყენება, ამის თუ ეს რაღაც ბუნებრივ კატასტროფებთან მიგვიყვას. შესაბამისად, ეს რომ არ დარჩეს მხოლოდ თეორიულ მშელობად, არსებობს ინსტრუმენტი, რომელიც უშუალოდ მათემატიკურ მოდელირებას იყენებს ამ სცენარების გათვლებისთვის და საბოლოოდ მონეტარულად შედარება იმის, ერთი სცენარის შემთხვევაში რა შემოსავალი და დანაკარგი გვაქვს და მეორე სცენარის შემთხვევაში. მე ძალიან, მე არ ვარ სპეციალისტი სატყეოამდე, მხოლოდ ძალიან მოკლედ შემიძლია ვთქვა, რომ ამ რესურსების მდგრადად გამოყენების, ანუ რაც იყო დაშვება შესაბამისად კვლევითაც, ეს დადასტურდა. მდგრადად გამოყენება გულისხმობს, რომ რესურსის განახლება ხდება მხოლოდ იმდენი უნდა ავითვისოთ, ანუ ეს საუბარია რომ შემიძლია იყოს გახარჯული საშეშე მასალა აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ და უნდა უთხრათ ადამიანებს, რომ გაიყინონ და ბუნება შევინარჩუნოთ, თუმცა ოღონდ არ უნდა გადააჭარბოს
Amagram amisatvis tvat energoefektivuri ghumelebi ikneba autslobloba, romelis aseve gavt garkvaul sazogadoebrivo klinikebshi, skolebshi, aset. Itsit da me mida shemoktavazot rogorc klubis tsevrma, rom nebismeri konkretul temas, romsas men ganakhortsielebt. Chven miqobit autsileblat gadavighebt da autsileblat vachvenebt maqurobas da gavaketebt ergvar angaris rogor mushaobs es proyekti da es iniciativa rogor წაეხმარება ადამიანებს, რომ მიხვდნენ სწორად მდგრადი განვითარების მნიშვნელობას. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ჩვენი საათერე დრო ამოიწურა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს თემა, რომელზედაც ჩვენ შეგვიძლია ძალიან ხშირად და ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ, რომ ერთ-ერთი, თუ ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანი თემა სწორედ გარემოს დაცვის თემაა და ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისთვის. მე ძალიან ამაყივარ რომ ვარ ამ კლუბის წევრი და გაძლევთ პირობას, რომ რეალური სივრცე ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით ყველა იმ პრობლემის გასაშუდებლად, რომელიც დადგება ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა, მე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.